ახალციხეში შეიქმნა ორგანიზაცია, რომელიც რუსეთთან თბილი ურთიერთობების აღდგენა უნდა. და აი ამასთან დაკავშირებით რა სიტყვით? კარგია ეს? კარგია. განიშნე კარგი. ალბათ არა. რატო? იმიტომ რომ საქართველო დამოუკიდებლობა გვაქვს, უნდა შევინარჩუნოთ ეს მდგომარეობა და საკმაოდ წინააღმდეგი ვარ რუსული ორგანიზაციის მეგობრობა, მეზობლობა კი ბატონო, მაგრამ აი ეს ურთიერთობები სანამ ოკუპირებულია ჩვენი ტერიტორიები, ალბათ არანაირი მეგობრობა არ შედგება ოფიციალურად. ძალიან ბევრჯერ გვიღალატა ეს ისტორიას თუ გადავხედავთ რუსებმა და აქედან გამომდინარე ჩვენი მხრიდან თბილი დამოკიდებულება შეიძლება დამღუპელიც იყოს ჩვენთვის. არ უნდა იქნებოდეს რატო? იმიტომ რომ ოკუპანტები არიან, მეტი არაფერი. არა. რატო? ჩვენი მტერი არის ოკუპანტი, ჩვენი მიწების 20% ოკუპირებული არის და იმიტომ. არ უნდა იქნებოდეს. რატო? რატო და იმიტომ? რას გუშვებიან ვერ ატყობთ განსა. დღეს გორში ჩამევიდნენ უკვე და ისე მონებათ უნდა გვაქციონ ალბათ, ეგ უნდათ თორე მეტი არაფერი. საწყალი ჩემი საქართველოს დაგლიჯეს, არ უნდა შეიქმნას. რისთვის იბრძოლეს და რისთვის დახოცეს ეს ამდენი ახალგაზრდები? ჩვენთვის არასასიამოვნოა ეგ ამბავი. რატო? იმიტომ რომ ჩვენ ევროპული ქვეყანა ვიქნებით მალე და უნდა ვიყვეთას. ორგანიზაცია როგორც ასეთი არ უნდა შეიქმნას მაგნაირი ორგანიზაცია, თვითონ ხალხის ნებასურულზე უნდა იყოს დამოკიდებული. აი ხალხთან ურთიერთობები უნდა აღდგეს როგორც ვიყავით ადრე და უშუალოდ რუსეთი მოაგვარებს ამ საქმეს თუ ევროპა, ეგ უკვე ეგ არის საკითხავი რა.